მოგესალმებით, თქვენ უყურებთ რეგიონის დღის მთავარ ამბებს. 10 წლამდე პატიმრობა ემუქრება 9 პირს, რომლებიც არასრულწლოვანების მიმართ არაადამიანური მოპყრობის გამო დააკავეს. ინფორმაციას შინაგან საქმეთა სამინისტრო ავრცელებს. ამავე წყაროს ცნობით მათ შორის სულ მცირე 6 არასრულწლოვანია, ყველაზე პატარა 14 წლის არის, ყველაზე დიდი კი 30-ის. შინაგან საქმეთა სამინისტროს ცნობით მათ ფიზიკურად იძალადეს დაზარალებულებზე და ცივი იარაღით სხეულის სხვადასხვა არეში დაზიანება მიაყენეს. ბრალდებულების პირადი და საცხოვრებელი სახლების ჩხრეკისას მათი კუთვნილი მობილური ტელეფონები, ნაცისტური სიმბოლიკის ნივთები, ცივი და პნევმატური იარაღები ნივთმტკიცებად ამოიღეს. გასულ თვეში სამცხე-ჯავახეთში უკანონო ხე-ტყის მოპოვების 20 ფაქტი დაფიქსირდა. ინფორმაციას გარემო ზედამხედველობის დეპარტამენტი ავრცელებს. ამავე წყაროს ცნობით ივნისის თვეში საქართველოში ჯამში უკანონო ტყით სარგებლობის 123 ფაქტი გამოვლინდა. დეპარტამენტის მიერ გავრცელებული ინფორმაციის მიხედვით დარღვევებიდან 74 ხე-ტყის უკანონო მოპოვება ტრანსპორტირებას ეხება. 59 კი სახერხის საამქროების მიერ ტექნიკური რეგლამენტების დარღვევას და უკანონო სახერხს საამქროებს. აბასთუმანში ტურისტულ სეზონთან დაკავშირებულ ღონისძიებაზე დუეტი ჯორჯია 20,000 ლარად იმღერებს. ინფორმაციას ადიგენის მერია ავრცელებს. გავრცელებული ინფორმაციის მიხედვით ღონისძიება 15 ივლისს 19 საათზე დაბა აბასთუმნის ცენტრში გაიმართება. 30,000 ლარზე მეტის დახარჯვა იგეგმება ახალციხის მუნიციპალიტეტის სოფელ საყუნეთში სანიაღვრე არხების მოსაწყობად. ტენდერი უკვე გამოცხადებულია. სატენდერო დოკუმენტის მიხედვით პროექტი სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში განხორციელდება. საყუნეთში მცხოვრებლებმა სხვადასხვა პრობლემებთან ერთად სოფლის მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში გამართულ შეხვედრაზე სანიაღვრე არხების მოწყობა ითხოვეს, რომელსაც დამსწრეთა უმრავლესობამ მხარი დაუჭირა. ამავე დოკუმენტის მიხედვით სამუშაოების დასრულების ვადა ხელშეკრულების გაფორმებიდან 2 თვეა. ეს იყო ჩვენს ხელთ არსებული დღევანდელი ბოლო ინფორმაცია. მეტი და დეტალური ინფორმაციისთვის ეწვიეთ ჩვენ ვებ და Facebook გვერდს. გმადლობთ რომ გვიყურებთ. ხვალამდე.